პრივატელის ნაწილის ესე ვთქვათ, შეხედულებას თulis ეს პარტია, რომ უბრალოდ თავის ესე ვთქვათ, საარჩევნო იყო თუ თავის PR პროპაგანდას აგებს იმაზე, რომ კავკასიონა ჩამოშორდეს რუსეთს. რადგან ისინი ამბობენ, რომ კავკასია, ასე იგი, ქმნის ერთი კრიმინალურ ფონს, არის მუდმივი დესტაბილიზაციის წყარო, რუსეთს წოვს, ასე იგი, ხო, წოვს ფინანსებს, ამით იკვებება და მართლა ასეა პრინციპში, ლაპარაკობს ჩრდილო კავკასიას. და არაფერი განსაკუთრებული ქარ არის იმისთვის, რომ შევინარჩუნოს რუსეთმა ეს. გარდა ამისა, კავკასიელები ჩამოდიან აქ და იკავებენ ბიზნეს, იკავებენ ბაზარს, იკავებენ, თქვათ, ესე იგი, შექმნიან ორგანიზებულ და დაჯგუფებას, კრიმინალურ დაჯგუფებას და ასე შემდეგ. ასე რომ ეს თემა გასაგრძელია, მე ვთვლი, რომ ორგანიზებულია არ არის პირდაპირ რუსეთში, მაგრამ რუსიობივატელის განწყობას ეღანება. ძალიან საინტერესო ამბავს გეტყვი, რომელიც შეიძლება არ არის ცნობილი საზოგადოებისთვის. სამხრეთ ოსეთში გამოჩნდნენ ემისრები ალან ჩოჩიევის. ალან ჩოჩიევი არის ადამონიხასის სათავეებთან და ერთი აპოლოგეტი სამხრეთ ოსური სეპარატიზმის. ალან ჩოჩიევის ემისრები აკეთებენ ესეთ რამეს. ორგანიზაციას ჰქვია იდინე ასეთი. ოღონდ ცოტა სხვა ფორმით არის, ხა ის კი არა, ჩრდილო სამხრეთ ოსეთის გაერთიანება თქვათ. ხოშერის და მის უკან ამ ორგანიზაციის უკან დგას ძალიან ისეთი სერიოზული ფინანსისტი გვარად ნანიევი. საინტერესო თემაა ეს საერთოდ, ოსია ეს ის. საინტერესოა, რომ ეს ნანიევი მეწილე იყო, თუ გვისმენს საქართველოს სპეცსამსახურებს, იქნებ გაითვალეს ეს ამბავით. ნანიევი იყო მეწილე ბალტიკისა. და ბალტიკის ყოფილი ხელმძღვანელი, ვინც გაყიდა ბალტიკა, მე ჰეინეგეს მეკიდა, თეიმურაზ ბალოევი, მაგეთუ ერთო ბალტიკა და რემიტკერ ზღვასთან იყო ბალოევი. თეიმურაზ ბალოევი ახლა ხან დანიშნეს ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე. ეს არის ოლიმპიასტროი, სოჩის, სოჩის ოლიმპიური. ესე იგი, საინტერესო ის არის, ახლა რა შეესაბამება რა უნდა ამ ედინე ასეთ ეს. 2008 წლის ომის დაწყებამდე 4 თვით, 3 თვით ადრე ტახკაძორში იყო კონფერენცია და ამალან ჩოჩიევმა წამოაყენა ეგეთი იდეა, რომ იქნება, ესე იგი, დამოუკიდებელი სახელმწიფო ერთიანი ოსეთისა, სამხრეთ და ჩრდილოეთ ოსეთისა, რომელიც გარკვეული დროის შემდეგ შემოდის საქართველოს შემადგენლობაში. ეს იყო ტახკაძორში მის მიერ დეკლარირებული. თვათ ესე არ იყო, ცოტა სხვანაირად იყო ნატოს თემაც იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იდეა ეს იყო, რომ ნატო შემადგენლობაში შედის. ეს გასაგებია, ეს არის ესე ვთქვათ, სისულელე ერთ შეხედვით, მაგრამ ნუ ჩოჩიევი თავის თამაშობდა თავის თამაშს. და ამ შემთხვევაში ჩოჩიევს სერიოზული გრანტი ჰქონდა მიღებული დასავლეთ ერევნიდან, ჩვენთვის იყო ცნობილი. და ჩრდილოეთ კავკასიელს ხო შეიძლება სოციალ-დემოკრატი, ჩრდილოეთ სოციალ-დემოკრატებს. ასე თუ ისეა, რაღაცა სხვა პროცესები წყდება მეთქე. აი ეს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ალან ჩოჩიევი ამ წუთში არის საერთო ოსური სივრცის დამოუკიდებლობის თავანკარა ცველი და გადაგებელი და ასე შემდეგ. და აი ამ თანამაში ჩართულია ძალიან სერიოზული რუსული საფინანსო ოსური, უფრო სწორედ საფინანსო წრეები. რატო ხდება ეს ამბავი, ჯერჯერობით უცნობია, მაგრამ მე მგონი აქ სხვა პროცესებიც არის. მე ყრუთ ვიცი და რომ გასოთ ამ რამოდენიმე დღის წინ, გასოს ალბათ, გამოვიდა რუსეთის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, თქვა და მოვიცდა, რომელიც გამოაცხადა, რომ 60 ბოევი კი ემზადება საქართველოდან გადასასვლელად ჩრდილოეთ კავკასიაში. ხო, შეიძლება დაუსახელებია საიდან უნდა გადავიდა. და რომ ისინი მათ აქვთ დსთ-ს ერთ-ერთი ქვეყნის პასპორტები. ახლა გამოარკვიეთ, რომელზე აქ ლაპარაკი, თუმცა აზერბაიჯანის პასპორტებზე ლაპარაკი. და საოცარი, ყველაზე საოცარი ის არის, რომ ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ ასეთი ამ რაოდენობის არა, მაგრამ ასეთი ტიპის მოძრაობა სადღაც იგეგმება. და ამ საქმეში საქართველოს გამოყენებას ვიღაც აპირებს. რომ უნდა გითხოთ, რომ სადღაც ვიცი, ვინც არის, სადაც არის და ვინც აპირებ, ისეთი სადღაც არის. ეგეც ვიცი. მაგრამ საქმე ის არის, რომ მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ აი კავკასიის ხალხთა კონფედერაციის აი არის ასეთი ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებს კავკასიის მასშტაბით და ევროპაში მაცხოვრებელ კავკასიელებს. ის მასაც ძალიან დიდი შეშფოთებით გვამცნეს ეს ამბავი, რომ ფრთხილად იყავით, რაღაცა უბედურება ხდება.
ანუ მორიგი ამბავია ჩაფიქრებული ისევ ამ სივრცეში, რომელსაც ქვია სამხრეთ ჩრდილოეთ კავკასი, აი ეს ვერდიკა. ხო, კიდე მინდა რამოდენიმე აგრძელულ თემას, არ ვიცი ზუსტად რამოდენი რო გჩება, მაგრამ შევეხო. ჩვენ ვახსენეთ უკვე ეს ტერიტორიების საკითხი, რომელიც არის გაყინული, უფრო სწორად რეგრესს განიცდის. მოდულად ეხა ტერიტორიების დაკარგვაც მიმდინარეობს, მაგრამ ასევე არანაკლები მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ ეს რაღაცა პროცესში ის პოლიტიკური შანსები რაც იყო ისიც იკარგება. ეხლა არის შექმნილი ასეთი ვითარება, რომ ხელისუფლება ამბობს, რომ პირდაპირ ციტირებას ვახსენე, სააკაშვილი ამბობს, რომ ამერიკა აღადგენს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას. ეს თქმა თავის რამდენიმე გამოსვლაში, განსაკუთრებით ამას ომის შემდგომ სატუს პერიოდში იძახდა ხოლმე. და ყველანაირი მინიშნება იმაზე, რომ შესაძლებელი არის ამ პოლიტიკ ამ პროცესში ეს იყოს ციხური მიდგომა და შეიძლება თავშეთ გამოჩნდა რამდენიმე ჯგუფი, რომელმაც დაიწყო საუბარი იმაზე, რომ აუცილებელი არის რუსეთთან ურთიერთობების აღდგენა. მხოლოდ პოლიტიკური პროცესის შედეგად უნდა მოხდეს, მხოლოდ პოლიტიკური პროცესის იქნება აქ პერსპექტივა. ცხადდება, რომ ეს არის ჯაშუშობა, ეს არის მოღალატეობა, ეს არის გამყიდველობა. მიუხედავად აი ამისა, რომ ზომბირება ხდება ჩვენ საზოგადოებაში, მე მაინც მინდა ეს შეგეკითხო. ისო პირველი პროცესი ჩიხია? რომელი პირველი პროცესი? აი პროცესი იმისა, რომ დასავლეთი აღადგენს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, რომ ვიღაცა აქ არ ვიცი როგორ უნდა აღადგინონ, ჯარ შემოიყვანს ეხა, რუსეთს გამოუცხადებს სანქციებს, თუ რამერად უნდა აღადგინოს რეზოლუციების აღადგინა. ძალიან მარტივი ხო, ცოტა ისე ამბობ, ძალიან მარტივი პროცესია. ეგეთი ერთიაც არსებობს. რუსეთი როგორც ეკონომიკური ერთეული უნდა დასუსტდეს მაქსიმალურად, რომ მისთვის ყველაფრის წარმოება იყოს იოლი. არ გამოვა ეს ამბობ, ესე იოლად. პრეცედენტებს ხომ გადავხედოთ, ეხა არის ძალიან ბევრი პრეცედენტი, ძალიან ბევრი თორე პრეცედენტები ტაივანიდან დაწყებული, კოსოვო და აი ეს ტიპის პრობლემები მარტო საქართველოს არ აქვს. ეგეთი პრეცედენტი არსებობს, რომ აი ჩაერია დასავლეთი, რა ვიცი, პოლიტიკური მექანიზმებით თუ სამხედრო მექანიზმებით და დაიკავა ისეთი კატეგორიული პოზიცია, რომ სხვის გამო შეიქმნა ისეთი ტიპის პრობლემები. არა, გამორიცხული. ეს გამორიცხული. პირიქით, აფხაზეთის დამოუკიდებლობის ცნობით დასავლეთში ძალიან გახარებულები არიან, პრეცედენტი შექმნა რუსეთმა და ეხლა ილოდებიან, როდის უფრო სწორად ცდილობენ, რომ განავითარონ. რაც მე მოგიყევი ამისკენ ვიდი საქმე, რომ აფხაზეთის მაგალითზე შეეცდებიან მაქსიმალურად, რომ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, ჩრდილოეთ კავკასიაში და ვოლგისპირეთში ეს პროცესი გაგრძელდეს. ეს რეზოლუციები და ეს ჟენევის მოლაპარაკებები არის თორე პირდაპირ რო ვთქვა ბლეფინგი. გასაგურველია, ჟენევის მოლაპარაკება არის, ნუ კოსმეტიკა არაფერი არ არის ჟენევის მოლაპარაკება. და რაც შეეხება გალის მოლაპარაკებას, ჩვენ გვქონდა უკვე ჭუბურხინდის მოლაპარაკება და უზოდ ამ ხელისუფლების ხელში იყო. მე მახსოვს 93-ის დავამთავრებ ხახა. აქ ითქვა ამ ხელისუფლების დროს იყო ნათქვამი, რომ ჭუბურხინდის მოლაპარაკება არაფერს არ თვლის, ამიტომ არ გვინდა. შერეული საკონტროლო კომისია ეს გაგასრო გეძახდით. არაფერს არ თვლის, ამიტომ არ გვინდა. და ეხლა ვიწყებ თავიდან. რაც ქონდა ჭუბურხინში, ეხლა გადავიტანე ზოგად კავში. რაც თავარია ითქვა, ძალიან ისეთი მოლოდინები დაითესა, მე მახსოვს, ალბათ გეხსენება, ესეც პირდაპირ ციტირებას გავაკეთებ სააკაშვილისაც, როცა შეიძლება მოლაპარაკებები იწყებოდა, რომ ეხლა მარტო ამ ახალი ტოლილების დაბრუნებაზე კი არ იქნება ლაპარაკი. ეხლა გადაწყვეტა კონკრეტულად 15 ოქტომბერზე იყო ლაპარაკი, რომ უნდა დაბრუნდნენ აი ძველი ტოლილების სამი ტერიტორიებზე. ეხლა აფხაზეთის თემა არის სპეციფიკური რა, რომ ვილაპარაკოთ ეხლა. აბერ შეიძლება ის სამხრეთ ოსეთის გამორიცხული თემა, ის სხვა რამე ხდება. სამხრეთ ოსეთი არის, ნუ, უმძიმესი თემა და მე არ ვიცი როგორ შეიძლება სიტუაცია, მაგრამ აფხაზეთში არ არის გამორიცხული ობიექტური თვისთვის გეუბნება, ხო, მე მაქვს ინფორმაცია მის თაობაზე, რა განწყობა შიგნით. მართალია ძალიან ცოტა, მაგრამ საზოგადოება უკვე არის შეშფოთებული იმის გამო, რაც ხდება. მე ვაკეთე პროგნოზასაც რომ და ვამიმეორებ ამას, არ ერთხელ მითქვამს. მე ვთვლი, რომ წლევანდელი არჩევნები აფხაზეთში პრეზიდენტის არის ბოლო თუ არა ბოლოსინა აფხაზი პრეზიდენტის არჩევა ეროვნებით. და ეს აფხაზეთში იციან გადასარევად. აი ხლა აირჩევენ აფხაზ პრეზიდენტს და პარალელურად ამასობაში ჩამოსახლდება დაახლოებით 40-50000 სხვა ეროვნების ადამიანი, რომელსაც აქვს უფლება, რომ იყოს აფხაზეთის მოქალაქე და ორმაგი მოქალაქეობას მიიღებს ავტომატურად და ისე რა ქვია, მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. აქვს ამის უფლება კონსტიტუციურად და ესე იგი 5 წლის მერე უკვე აღარ იქნება აფხაზი პრეზიდენტი, როგორ იქნება? გამორიცხულია. დააყენებს ვიღაცა ივანოვს და ივანოვი გახდება აფხაზეთის პრეზიდენტი. ეს უკვე აფხაზეთის საზოგადოებაში კარგად იციან, ამიტომ რესურსი მანევრისა და მუშაობის გააზრებული პოლიტიკის შემთხვევაში, ესე იგი ისე ვთქვათ, მოფიქრებული ნაბიჯების შემთხვევაში არსებობს. სამხედროსთან დაკავშირებით ასეთი პერსპექტივას მე ვერ ხედავ. Thank you.